ახალ წლამდე სულ ცოტა დრო რჩება. ციფრული დაიჯესტი კი უკვე დაიწყო. ასე რომ გაატარეთ მოლოდინი საინტერესოდ ჩვენთან ერთად. წლის უკანასკნელი გამარჯობა. არსებობენ ადამიანები, რომელთა გარეშეც ციფრული დაიჯესტი არ იარსებებდა და ამ შემთხვევაში ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს არ გულისხმობ. თუმცა, რაღა თქმა უნდა, მათ დიდი მადლობა ეკუთვნის გაწეული სამუშაოსთვის. ამ შემთხვევაში გულისხმობ იმ ადამიანებს, რომლებმაც თავად შექმნეს 2016 წლის ციფრული სამყარო. 2016 წელი დასასრულს უახლოვდება და ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული და მთავარი სამეცნიერო ჟურნალი Nature საკუთარ შეჯამებას აკეთებს. ჩვენ მისი რედაქტორების შეხედულებებს პატივს ვცემთ და მეცნიერებისა და ტექნოლოგიის სამყაროს განსაკუთრებული ადამიანების სიას წარმოგიდგენთ, რომლებმაც Nature-ის ვერსიით ეს წელი შექმნეს. გაბრიელა გონსალესი, გრავიტაციული ჯაშუში. ერთი წლის წინ გაბრიელა სანჩესი მთელი ძალებით შეეცადა საკუთარი სიცოცხლის ყველაზე დიდი საიდუმლო შეენახა. შერტებულ სტატებში ორმა გიგანტურმა დეტექტორმა გრავიტაციული ტალღის თვისებები დაიჭირა. სივრცულ დროითი ჭავლი, რომლის არსებობასაც ჯერ კიდევ ალბერტ ეინშტეინი მიხვდა, თუმცა ის პირდაპირ არავის უნახავს. მუშაობის განმავლობაში მათი აღმოჩენის დადასტურების მცდელობისას გონსალეს 1000 მეცნიერზე მეტი დაეხმარა მანამ, სანამ ის საზოგადოებისთვის გამჟღავნდებოდა. ასეთი სიახლეები დიდხანს არ ჩება საიდუმლოდ, მაგრამ აღმოჩენა იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ კვლევართა ჯგუფს თითქმის 5 თვე დასჭირდა, რომ ვაშინგტონსა და ლუიზიანაში ლიგოს ორი დეტექტორის მონაცემები გაიანალიზებინათ. როგორც ლიგოს სამეცნიერო კოლაბორაციის წარმომადგენელი გონსალესი, იმ მთავარ პერსონათა შორის იყო, რომლებიც ანალიტიკურ ჯგუფს კოორდინაციას უწევდნენ. ჰიმოფანტულს მთელს მსოფლიოში და მათ შორის ინტერფერომერ ვირგოს მკვლევარებსაც პიზაში, იტალია. გონსალესი აცხადებს, რომ მიმდინარე ლიგოს წარმომადგენლის პოსტის შემდეგ, რომლის უფლებამოსილების ვადა 2017 წლის მარტში იწურება, ის სრულ კვლევას ისევ დაუბრუნდება. დემის ჰასაბისი, ცნობიერების შემოქმედი. თამაშების მოყვარულმა დემის ჰასაბისმა მარტში მისი ცხოვრების ერთ-ერთი ურთულესი მატჩი შემოგთავაზა, სადაც მოთამაშე თვითონ არც კი ყოფილა. ჰასაბის გვერდიდან მოუწია იმის სქერა, თუ როგორ ებრძოდა მისი შექმნილი გუნდი კომპიუტერული პროგრამა AlphaGo ლი სედოლემს, რომელიც სტრატეგიულ თამაში Go მსოფლიო ჩემპიონია. კომპიუტერმა გაიმარჯვა და ეს ხელოვნური ინტელექტის დარგში უზარმაზარი გამარჯვება. ჰასაბისისთვის კი მორიგი ტრიუმფი იყო. როგორც ლონდონის ფირმა DeepMind-ის თანადამფუძნებელი, რომელმაც AlphaGo შეიმუშავა, ჰასაბისი აღელვებული იყო. ეს იყო ჩვენი გარღვევა და ის წარმატებით დასრულდა. ეს გამარჯობა გაცლებით უფრო მეტია ვიდრე გოზე. ჰასაბის მთელი მსოფლიოსთვის უნდოდა ეჩვენებინა მანქანის შესწავლის მეთოდის ძალა, რომლის გამოყენებასაც ის ხელოვნური ინტელექტის ადამიანური დონის შექმნისთვის იმედოვნებს, რომელსაც რთული გლობალური პრობლემების გადაწყვეტა შეეძლება. ასეთი ხედვის მონახაზი მან ჯერ კიდევ ადრეულ ახალგაზრდობაში შემოგთავაზა, როგორც ჭადრაკის უნდერკინდმა. მან ინოვაციური ვიდეო თამაშების შემუშავება დაიწყო, რომელიც მილიონიანი ტირაჟით იყიდებოდა. ჯერ კიდევ 20 წლის ასაკში მან თავისი საკუთარი კომპანია შექმნა. მიიღო დოქტორის წოდება კოგნიტურ ნეირობიოლოგიაში. DeepMind-ი მან 2010 წელს დააფუძნა. Google-მა კომპანია 4 წელიწადში 400 მილიონ ფუნტად იყიდა. DeepMind-ის ხელოვნურმა ინტელექტმა დიდი გზა გაიარა. ისწავლა დანახვა. ამ ხედვის საფუძველზე მოქმედება და მისი დაგეგმარებისა და მსჯელობისთვის გამოყენება. რეალური მსოფლიოს პრობლემების გადაწყვეტაზე საუბრისას, ენერგომომხმარებლების შემცირებისთვის Google-ის დატაცენტრებში მეცნიერები შემსწავლელ მანქანებს იყენებდნენ მხოლოდ 15%-ით. ჰასაბისი კი ამ ყველაფრის უფრო ფართო მასშტაბით გამოყენებას იმედოვნებს. სელილა თერჩი, ზიკას დეტექტივი. ზიკას დეტექტივი, ექიმი, რომელიც ცდილობდა ჩრდილო-აღმოსავლეთ ბრაზილიაში სამედიცინო გამოცანა დაჩქარებულად ამოეხსნა. პირველად ეპიდემია სწორედ იქ გამოვლინდა. 2016 წელს ვირუს ზიკას გამოშეშფოთება მთელს მსოფლიოში გავრცელდა. ზოგიერთი მეცნიერი ოლიმპიური თამაშების გადადებას მოითხოვდა, რომელიც რიო დე ჟანეიროში იმავე წელს იყო დაგეგმილი. სელინა თერჩი სამედიცინო ამოცანის ამოხსნას ცდილობდა. თერჩი ექიმი და ექსპერტი გახლავთ ინფექციური დაავადებების დარგში და 2015 წლის სექტემბერში მან ზიკას გამო თავისი ცხოვრება ყირაზე დააყენა. ზუსტად მაშინ ჯანდაცვის სამინისტრომ მას სთხოვა მის მშობლიურ შტატ პერნამბუკუში გამოეკვლია იმ ბავშვების მონაცემების მკვეთრი ზრდა, რომლებიც ანომალიურად პატარა თავით და ტვინით, უფრო ზუსტად მიკროცეფალიით დაიბადნენ. ის მალევე დარწმუნდა იმაში, რომ ქვეყანა კრიტიკულ სიტუაციას შეეჯახა. თერჩი, რომელიც რესიფის კვლევით ცენტრში მუშაობს, მყისიერად დაუკავშირდა მეცნიერებს მთელს მსოფლიოში და შველა ითხოვა.
ექიმა ეპიდემიოლოგების, ინფექციური დაავადებების სპეციალისტების, პედიატრების, ნევროლოგების და რეპროდუქციული ბიოლოგების ქსელური ჯგუფი შექმნა. მიუხედავად იმისა, რომ ზიკა მთელს ამერიკაში გავრცელდა, ძირითადი აფეთქება ბრაზილიას არ გამცდარა. თერჩი ამბობს, რომ რეციფიში საავადმყოფოებში ყოფნისას და ეპიდემიის გამოკვლევისას მას მოუწია რაღაცეების ადგილზე მოფიქრება და გამოგონება. არ იყო წიგნები, რომელთა მეშვეობითაც შეიძლებოდა მუშაობა. ახლა კი ის და მისი კოლეგები წერენ ამ წიგნს. ჯონ ჩიჟანი, განაყოფიერების ბუნტი. შოკი, მრისხანება, სკეფსისი და მოლოცვები. ასე შეხვდნენ სექტემბერში განაყოფიერების დარგში სპეციალისტ ჯონ ჩიჟანს, როდესაც მან განაცხადა, რომ სამი ადამიანის დნმ-ის შერწყმის მეთოდი ჯანმრთელი ჩვილის ჩასახვისთვის იქნა გამოყენებული. ეს მეთოდი განკუთვნილია იმ ბავშვების დაცვისთვის, რომლებსაც მემკვიდრეობით აქვთ მიტოქონდრიებთან დაკავშირებული მოშლილობები, უჯრედოვან სტრუქტურებთან, რომლებიც ენერგიას წარმოქმნიან. მაგრამ ეთიკურმა და უსაფრთხოების პრობლემებმა აიძულეს ამერიკის შეერთებული შტატები, რომ ეს პროცედურები აეკრძალა. ჩიჟანმა, რომელიც ნიუ-იორკში ფერტილიტი ცენტრში მუშაობს, ეს სამუშაო მექსიკის კლინიკაში შეასრულა. ის აცხადებს, რომ მრავალმა ოჯახმა, რომელიც მიტოქონდრიალური დაავადებების გადაცემის რისკის ქვეშაა, მისი პროცედურებისადმი ინტერესი გამოამჟღავნა და ის მათ სხვა ქვეყნებში შესრულებასაც იმედოვნებს. 5-10 წლის შემდეგ ადამიანები შეხედავენ ამ ყველაფერს და იტყვიან, რატომ ვიყავით ასეთი სულელები და ამ ყველაფრის წინააღმდეგ წავედით, აცხადებს ის. მე ვფიქრობ, ჩვენ ვალდებულნი ვართ მთელს კაცობრიობას დავანახოთ ამ პროცედურის სარგებელი. კევინ ეველტი, CRISPR. ერთ წელიწადზე ნაკლებია, რაც კემბრიჯში მდებარე მასაჩუსეტსის ლაბორატორია გაიხსნა და მან უკვე გაითქვა სახელი იმით, რომ ერთ-ერთი პირველია, რომელიც იმ სადაო ტექნიკითაა დაკავებული, რასაც gene drive ქვია. ეს მეთოდი CRISPR-Cas9 გენების რედაქტირების მეთოდს იყენებს, იმისთვის, რომ ევოლუციას გვერდი აუაროს და გენი აიძულოს უფრო ჩქარა გავრცელდეს პოპულაციაში. მისი გამოყენება შეიძლება ისეთი დაავადებების მოსასპობად, როგორებიცაა მალარია, რომელიც კოღოების მეშვეობით ვრცელდება. მაგრამ მას აგრეთვე შეუძლია გამოიწვიოს დაუგეგმავი რეაქციების ბმა, ან გამოყენებულ იქნეს თუნდაც ბიოლოგიური იარაღის შესაქმნელად. ამ წელს მისმა პროპაგანდამ ნაყოფი გამოიღო. კვლევარები და პოლიტიკოსები მთელს მსოფლიოში განიხილავენ ამ ტექნოლოგიას. მეთოდის კვლევა გრძელდება, მაგრამ ფრთხილად. ომარ აკმერი, რომელიც გენების გაშლას კალიფორნიის უნივერსიტეტში, რივერსაიდში შეისწავლის, თვლის, რომ ესველდის მიდგომამ საზოგადოება აიძულა ყურადღება მიექცია და ის, რომ ახალდაბედებული ტექნოლოგია საჭირო დროს დაფინანსდა, მისი პირადი გმირობაა. გილემ ანგლან და ეკიუდე, პლანეტებზე მონადირე. ამ წლის დასაწყისში გილემ ანგლა და ეკიუდეს არ გაჰკვირვებია, როდესაც მისი მონიტორის ეკრანზე სხვა ცხოვრების ტალღამ გადაიარა. ის თითქმის დარწმუნებული იყო, რომ დედამიწის ზომის პლანეტა პროქსიმა ცენტავრა ჩვენგან არც ისე შორს მდებარეობს. ანგლადისთვის, რომელიც ლონდონის დედოფალ მარიას უნივერსიტეტის ასტრონომი გახლავთ, აღმოჩენა უფრო შვება გახდა ვიდრე შოკი. ის და მისი კოლეგები დაუღალავად შრომობდნენ, რათა პლანეტებზე მონადირეთა კონკურენტუნარიან სამყაროში ადგილი დაემკვიდრებინათ. პროქსიმას აღმოჩენამ დაადასტურა, რომ ისინი სწორგზაზე იდგნენ. ჩვენ ეს შევძელით, აცხადებს იგი. დანარჩენი მსოფლიოსთვის დედამიწიდან უახლოესი ეგზოპლანეტის აღმოჩენამ საზოგადოებრივი წარმოსახვა გააღვივა და წინა პლანზე წამოწია კითხვები. შეიძლება თუ არა იყოს სიცოცხლე ჩვენს უკანა კოსმოსურ ეზოში და შეუძლიათ თუ არა ასტრონომებს მისი აღმოჩენა. უახლოეს დროში ადამიანებს შეეძლებათ ახლო მზერით შეხედონ პროქსიმა ბეს. ორიათასთექვსმეტი წელი საკმაოდ საინტერესო და ხმაურიანიც კი აღმოჩნდა ტექნოლოგიურ სამყაროში. ამ წელს პირობითად მე სამეცნიერო ფანტასტიკას დავარქმევდი. ამ ჟანრის ყველაზე მნიშვნელოვანი წარმომადგენლის ტიტულს კი უდავთ და აუცილებლად გადავცემდი თანამედროვე სამყაროს კომიქსების გმირს ელონ მასკს. 2016-ს დაიმახსოვრებენ წლად, როდესაც ხელოვნური ინტელექტის ირგვლივ დისკუსია ახალ დონეზე გადავიდა. ტესლას თავკაცი ელონ მასკი, რომელიც წარსულში ამ დარგში კვლევების წინააღმდეგ გამოდიოდა, მოულოდნელად აცხადებს არაკომერციული პლატფორმის OpenAI-ის შექმნის შესახებ ღია განხილვისა და ხელოვნური ინტელექტის კვლევებისათვის. სამწუხაროდ მასკს არც ისე ბევრი მოკავშირე ჰყავს. კომპანიებმა Google, Amazon, Facebook, IBM და Microsoft-მა თავიანთი პლატფორმა შექმნეს სახელწოდებით Partnership on AI, თუმცა მათ შემთხვევაში აქცენტი გაკეთებული იყო არა საზოგადოებრივ, არამედ კომერციულ ინტერესებზე.
მიმდინარე წელს პირველი მოწყობილობების გაყიდვა დაიწყო, რომლებსაც შეუძლიათ დამატებით ვირტუალურ რეალობაში მაღალი დონის გრაფიკა და არც ისე ნაკლებ ბიუჯეტური თამაშები შემოიტანონ. საუბარია Oculus Rift-ზე და HTC Vive-ზე. Და თუ აქვე დაუმატებთ PlayStation VR-ს, Samsung Gear VR-ს, Razer OC VR-ს, Sega VR-ს და Google Cardboard-ს, გასაგები ხდება, რომ VR-ი უკვე აქაა, ჩვენთან, ყველგან, და ამავდროულად არსად. ის მაინც ენთუზიასტებისთვისაა. VR-ს ჯერჯერობით მაინც რაღაც აკლია, იქამდე სანამ ჩვენამდე მოვა. უპილოტო ავტოების შესახებ კაცობრიობა დაახლოებით იმ დროიდან ოცნებობდა, როდესაც ჩვეულებრივი ავტომობილები გამოჩნდნენ. 2016 წელს კი თავის სისტემას ტესტავს Uber-ი. შემუშავების დაწყების შესახებ იუწყება Apple-ი და Google-ი კომპანია Waymo-ს აყალიბებს და კონცერნ Fiat Chrysler-თან შეთანხმებას ხელს აწერს. თუმცა ყველა ამ გიგანტის შემთხვევაში საუბარი მხოლოდ სპეციალურ მოწყობილობებზეა, რომლებიც ავტომობილებზე ყენდება და არა თვით ავტომობილებში. საბოლოოდ ყველაზე წინ მაინც Tesla აღმოჩნდა. ამ წლიდან მისი კონვეიერიდან გამოსული იგივე მარკის ეს მანქანები აღჭურვილია ავტოპილოტით და თუნდაც Tesla-ს უპილოტოს მონაწილეობით პირველმა სასიკვდილო საგზაო შემთხვევამ, რომელიც მაისში მოხდა, ინდუსტრიის ლიდერს რეპუტაცია ვერ შეურყია. ანგელა მერკელის მიერ რამდენიმე წლის წინ განცხადებული ენერგეტიკული გადახვევა ამ წელს მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა. მაისის შუა რიცხვებში გერმანიის ისტორიაში პირველად მოთხოვნა მწვანე ენერგიაზე, რომელიც მზის ბატარეებით და ქარის ტურბინებით მუშავდება, მიწოდებაზე უფრო დაბლა აღმოჩნდა. მასზე ფასები კი მინუსში წავიდა. უბრალოდ რომ ვთქვათ, პრაქტიკამ უჩვენა, რომ ქვეყანას პოტენციურად შეუძლია მთლიანად უზრუნველყოს საკუთარი თავი ენერგიის აღდგენადი წყაროების მეშვეობით და უარი თქვას ნახშირბაზე, რომლის დიდი ნაწილიც რუსეთიდან მოდის. და მიუხედავად იმისა, რომ ამ მზის ბატარეებითა და ქარის ტურბინებით 2016 წელს ვერავის ვერ გააკვირვებ, შესაძლებელია ვილაპარაკოთ მნიშვნელოვან სიმბოლურ მომენტზე. გერმანია არის მსოფლიო ინდუსტრიული და ენერგეტიკული ტრენდსეტერი, რომლის მაგალითმა ყველა სხვა ეკონომიკური გიგანტი უნდა დააფიქროს, ისეთები როგორიცაა ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი და ინდოეთი. ზაფხულში კაცობრიობის ისტორიაში მთავარი ტექნოლოგია გარკვეული დროით დამატებითი რეალობა გახდა და ეს ყველაფერი Pokemon Go-ს დამსახურებაა, რომელიც Google-ის ყოფილი შვილობილი კომპანია Niantic-ის მიერაა შემუშავებული. თამაშმა ზაფხულში მსოფლიოს მრავალ ქალაქში პარკებსა და სკვერებს აუდიტორია მკვეთრად გაუზარდა. წლის ბოლოსთვის Go აორთქლდა. თუმცა Pokemon Go-ს მოგროვებულ სამომხმარებლო მონაცემებში შეღწევა ახალ კომერციულ ჰორიზონტებს ხსნის, რაც Niantic-ის და Starbucks-ის კავშირით დასტურდება, რომლებმაც პოპულარული ყავახანა პოკსტოპებად გარდაქმნეს. სხვა ამბავია, რომ ჯერჯერობით გარკვეული არაა დამატებითი რეალობა, შემდეგ ჯერზე როდის მისცემ სამყაროს მსგავსი მასშტაბების ფენომენს. ორეთას 16 წლის აპრილში SpaceX-მა მოცურავე ბარჟაზე თავისი ხომალდის პირველი წარმატებული დაჯდომა განახორციელა. ეს მოვლენა კომპანიის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი გახდა და მთელი მსოფლიოს ყურადღება მიიპყრო. თუმცა კომპანიის მთავარი მიზანი მაინც სხვა რამ გახლავთ, კონკრეტულად მარსის კოლონიზაცია. ელონ მასკმა სექტემბრის ბოლოს კამპანიის დეტალური გეგმა წარმოადგინა ამასთან დაკავშირებით. ელონ მასკი ფიქრობს, რომ კაცობრიობას 40-დან 100 წლამდე დასჭირდება, რათა კოლონისტები ცავსე ხომალდის დაშვებიდან მარსზე თვითმყოფადი ცივილიზაციის საფუძვლების შექმნაზე გადავიდეს. მასკმა განმარტა, რომ ხომალდების ფლოტს მინიმუმ 100 ადამიანის გადაყვანა, ყოველ 2 წელიწადში გაფრენა და მოკლე დროში მარსიანულ ქალაქებში დასახლება შეეძლება. ამ ყველაფერში მასკს ინტერპლანეტარული სატრანსპორტო სისტემა დაეხმარება. რასაკვირველია, SpaceX-ის გეგმები ჯერ კიდევ ნედლია. არაერთი ათეული წელი დასჭირდება იმას, რომ ამ მეწარმის ოცნება რეალობად იქცეს. თუ ყველაფერი კარგად წავა, მგზავრობა ასეთი იქნება. თავიდან კოსმოსური აპარატი აფრინდება მოედნიდან. შემდეგ კოსმოსური აპარატი და პირველი საფეხური ერთმანეთს მოშორდებია. პირველი ორბიტაზე მიფრინავს, მეორე დედამიწაზე 20 წუთში ბრუნდება. დედამიწაზე თავიდან სასტარტო მოედანზე ჯდება და მის თავზე მონტაჟდება საწვავის ავზი. ხომალდი ისევ აიფრენს, უკვე საწვავით სავსე. შემდგომ კოსმოსურ აპარატს უერთდება და ამ დროს მას ორბიტაზე ამაგრებს და საბოლოოდ ეს მთლიანი კონსტრუქცია მარსზე მიფრინავს. გზაში ადამიანებს გაართობენ თამაშები უწონადობაში, ფილმები, რესტორანი და სხვა საშუალებები კაიუტებში. მიაღწევს რა მარსს, აპარატი მის ზედაპირზე დაჯდება, გამოიყენებს რეტროწევას, რომელსაც მგზავრები მოიხმარენ და მარსზე წინასწარ იქნება მიტანელი ტვირთი და მოწყობილობები იმისთვის, რომ იქ ხანგრძლივი კოლონია დაფუძნდეს. 20-25 მგზავრობის შემდეგ მარსზე უკვე მილიონი ადამიანი იქნება.
ჯერჯერობით არაა ცნობილი, სად იცხოვრებენ და რით გამოიკვებებიან ადამიანები, როგორ შეინარჩუნებენ ჯანმრთელობას მიკროგრავიტაციის პირობებში და როგორ გადაწყვეტენ მავნე კოსმოსური გამოსხივების პრობლემას. მასკს, როგორც ჩანს, ეს არ ანაღლებს. ის ამბობს, რომ ეს არაა სერიოზული პრობლემა. დაავადებების რისკი ოდნა უფრო მაღალი იქნება და მეცნიერები პირველი ხომალდის გაშვების მომენტისთვის გამოსხივებისაგან რაიმე დაცვას მოიფიქრებენ. გარდა ამისა, ადამიანები შეძლებენ დაბრუნებას. ეს არ იქნება ერთი მიმართულებით მგზავრობა. რაღაცნაირად მოსაფიქრებელია დასაბრუნებელი ხომალდები. მასკმა ასევე აღნიშნა, რომ პირველ მოგზაურებს შორის ბავშვები არ იქნებიან. ასტრონავტები კი მზად უნდა იყვნენ სიკვდილისთვის. შესაძლოა გეიმერებისთვის ეს წელი განსაკუთრებული მრავალფეროვნებით არ გამოირჩა, თუმცა არ იქნება მოსაფერებელი საქციელი, არ აღვნიშნოთ ამ სფეროს საუკეთესო ნიმუშები. ამ შემთხვევაში მეტაკრიტიკის რეიტინგებს დავიყრდნობით და შეგახსენებთ საუკეთესო თამაშებს. საიტი მეტაკრიტიკი, რომელიც მთელი მსოფლიოს პრესის რეცენზიებს და მომხმარებლების კომენტარებს აკუმულირებს, მიმდინარე 2016 წელს შეაფასა. რესურსის ადმინისტრაციამ ყველაზე მაღალ შეფასებულ თამაშებზე სხვადასხვა ინფორმაცია გამოაქვეყნა და აგრეთვე საინტერესო სტატისტიკა მოიყვანა სხვადასხვა პლატფორმების შესახებ. ამ წლის საუკეთესო თამაშის სახელი სათავგადასავლო ექშენმა Uncharted 4-მა მიიღო. A Thief's End-ის საშუალო ქულა 93-ს შეადგენს შესაძლო 100-დან. მხოლოდ ერთი ქულით ჩამორჩებიან Inside-ი, საბეისბოლო მენეჯერის სიმულატორი Out of the Park Baseball 17. და დამატება The Witcher 3, Wild Hunt, Blood and Wine. აღნიშნულია, რომ 90-ზე მაღალი ნიშნები მხოლოდ 9 პროექტმა მიიღო. აქედან 3 ახალი რელიზი აღმოჩნდა. 90-ზე მაღალი ქულის მქონე თამაშების რაოდენობის 2016 წლის მაჩვენებელი უფრო დაბალი აღმოჩნდა ვიდრე წინა წლის. ყველაზე მაღალი შეფასებები პრესისგან მიიღეს პროექტებმა პერსონალური კომპიუტერისთვის. აგრეთვე პერსონალური კომპიუტერის პლატფორმა გახდა ლიდერი თამაშების რაოდენობით, რომლებმაც გადალახეს 90-ის ნიშნული. PlayStation 4-ისთვის მთავარი ექსკლუზივი ზემოთხსენებული Uncharted 4: Thief's End გახდა. Xbox One-ზე ესწოდება არკადულმა რბოლამ Forza Horizon 3-მა დაიმსახურა. პერსონალური კომპიუტერის პროექტებს შორის ყველაზე წარმატებული Out of the Park Baseball 17 აღმოჩნდა. ვიზე ეს ღირსება ხელახლა გამოცემულმა The Legend of Zelda: Twilight Princess HD მიიღო. რაც შეეხება პორტატულ სისტემებს, საუკეთესო ექსკლუზივი PS Vita-სთვის როლური თამაში Shire and the Wanderer: The Tower of the Fortune and the Dice of Fate გახდა. Nintendo 3DS-ისთვის კი თავსატეხი Picross 3D Round 2. ოცდათერთმეტამდე 3 დღე რჩება, თუმცა ჩვენს სანტას კრეატიული დამშვიდობა ჯერ არ უჩუქნია. ამიტომ უბრალოდ გისურვებთ ბედნიერ ახალ წელს და გემშვიდობებით სტანდარტულად ერთი კვირით. ნახვამდის.